გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას მეგობრებო. დღეს გადავიწყვეტე გადამიყო ესეთი თამაში. სახელი ნამდვილად აღარ მახსოვს. დამავიწყა Steam-ზე იყო მეგობრებო, უფასო იყო და გადმოწერე. დღეს გადმოწერე და ჯერ აზი არა რა ხდება და როგორ ხდება და რამე. რავი, რა მომდი შევიდეთ ტურში. ტურში შევიდეთ მეგობრებო და რა ხდება ესეთი რაღაც. დავდივართ წყალში. ცურავით მეგობრებო. ჰო. ისრით. ოღაზე ხარ და ბახტუ თუ ბახუ. წამოიხლა, მოწინააღმდეგები ვიპოვოთ და გადავატაროთ ჩვენი პული მიოტი. მოდი, ე. ჩემი კაი სადაა ნახე? მოკუტი შენე. კი არ გვდება ნახ. მოკვდება ჯო. კაი, არ კვდება, ნუ კვდება. Let's go. აბა, მოკვდი შენ არ მოკვდი შენ. ნახ, ე. ბაგრიშ კარა აქვს, ეს მერევა ნახ. აა, ბიჭო. კილია მახია. დან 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 ბიდი ბიდი ნახე იმენა მთაზე დავდივართ მეტი არა ჩემ ტერეს მთა და ჰე ბიდი მიდი მიადგი მიდი სადა ხარ ჩემიანი მოკლეს აჰა ეგე ეგე შეხათაბალა მოდი აქ ნახე დავაკელი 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 ვიცი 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 მახშინ გადამიხუდა მოკვდი დროთორი ააფეთქებს სხვა ნახე ეხა ნახე დიშა დავაი ტანკი ონლაინში ვართ ეხა მეგობრებო ვართ ტანკი ონლაინში და ვთამაშობთ მაუსით ჰე შენი მოკვდი შენი რა ნახე მოვიგეთ yes ენეი ფარი მარეკუ ა ვიდეოს ვიგებ ო შემდეგ ტუში გადმოვიდით მეგობრებო დაკ აბა მოდი ეხლა ჩესნა თვითამაჩო ძმა რა არ გვინდა ეხლა ესე ქურდული ბაზარი და რაღაცა რაღაცა და დავადივა დავადივა რეკუჩებში აუ კიდე დამოუწყე ვიდეოსო ვიდე ჩემი კაი პაკრიშკა აღარა მაგდო აზი ხარ პაკრიშკა გამიხეთ გამო იმას ასვესვი არა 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 ნო შემოვედი ტურში ერი კოპირაით ეს ვინა ტრაქტორით გაიჩიდა ჰე ვაიმე დაਰੇბა როდის უნდა ისწავლო ბიჭო ვის უ სიგნალებს ახი არ გაგაზრო ბიჭო როგორ ასიგნალ ოპა შენ ჩემიანი მოქალი ა ჩემიანი ხალხი არ არის ვაიმე ნო და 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 ნორჯერ მომკალეს და მაგარი დავიგრუზე დაგერხათ დაკ აბა გავყვე ჩემიანებს ბიჭო რა არის თო რანაირი მოხვევა ეგ ოდნა მოუხვი და ეგრევე წა მიდი თო ყვას ინტერეს ვაიმე ფეხი მეტკინა თო მიადგი რა ტურბო არა გააქვს ჩააჭირი რაღა ჩვენ ვართ ქართული არმია თუ როგორც იყო ე იცა
ვაიმე მოდიან. ოპა. ჩაირთო, ჩაირთო. მოდი აბა. ტორმუზია მოკარიჩი. ნახე, ნახე რა ვიძეო. დავაი, დავაი აბუქსავა, მიდი. ნახე, ნახე. აუ, რა შუმახერა ვარჩი. დავაი, ვის დაუშვოთ აბა. და ამას, არაშო. იგამიქრა, იარადა. ეს ვინაა ბიჭო? დავაი, გავარჩე მოვიგეთ რა ძამეა. ბარა მე კიდები მინდა. ტანკი ონლაინში ვართ, მედე მაუსით ვთამაშობთ. საღოძმა, პრავა, პრავა. ჟიშიშიშიშიშიშიში. მოკვდი, მოკვდი შედი. ესეც ასე. მოკვდი, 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 მოკვდი. დამერხა, დამერხა, აბა რა. ეს რა, ეს შეიძლება მანქან არ არის. ეს თუმცა გეწონათ მეგობრებო ეს ვიდეო და კომენტარებით გამოიარხი. რა ვიცი აბა, ნახოთ რამდენი ლაიქები ექნება. და რავი რა, უნდა დაგემშვიდობოთ ეხლა. მეტი ისა, მეტი აღარ შემთან მიკროფონს გამიფუჭდა. დაერხ. მაგარი დაერხ. კარგით, ნახვამდის რა.